მე აღჭები აღარ მუშაობ. ნუ ჩამხვალ ვალდემოსაში, თუ მზად არ ხარ, რომ დროში იმოგზაურო. ვალდემოსა მალიორკის ყველაზე მაღალი სოფელია და აქ მზე უფრო ადრე ჩადის, ვიდრე კუნძულის სხვა ნაწილში. დაწყევლილი სოფელი თუ ადგილი, სადაც შოპენი ქმნიდა გენიალურ მუსიკას. ეს არის პალმა დე მალიორკაზე, აი ამ ხილა პატარა ქალაქი ვალდემოსა და ნახეთ ეს სილამაზეა ყველა ქუჩაზე, აი ულამაზესია. იცოდით, რომ მალიორკას ეს ულამაზესი სოფელი ერთ დროს კათოლიკური ეკლესიის მიერ დაწყევლილ ადგილად ითვლებოდა. 1828 წელს აქ ფრედერიკ შოპენი და მისი საყვარელი ჟორჟ სანდი გადმოვიდნენ. ადგილობრივებმა ისინი აითვალწუნეს, რადგან წყვილი ჯვარდაწერილი არ იყო და ეკლესიაში არ დადიოდა. ნამდვილ ზღაპარში თუ გინდათ მოხვდეთ, ვალდემოსაში წამოდით, აი ძალიან შოკირებული ვარ, ნახეთ რა სილამაზეა. ანუ ქუჩების სიდიდე არის მხოლოდ ეს და ყველა ქუჩაზე არის ესეთი სიმწვანე, ესეთი სილამაზე, ქოთნები და რაღაცა სიწყნარე. როცა შოპენის ფორტეპიანო პარიზიდან ჩამოვიდა, გლეხებს ეგონათ, რომ შიგნით ეშმა გიიჯდა, რადგან მანამდე ასეთი საკრავი არავის ჰქონდა ნანახი. შოპენმა თავისი ყველაზე სევდიანი მელოდიები სწორედ აქ დაწერა. გითხრათ, რომ ვალდემოსა არის საოცრება, ულამაზესი, აი ყველა ქუჩა არის რაღაცა ზღაპრული. ასე რომ აუცილებლად ვალდემოსაში ძალიან სილამაზეა. პატარა კუსკოსა ესეთი ქუჩები და ყველგან არის ქოთნის ყვავილები კედლებში ჩამაგრებული. თან აი სილამაზად ყვავის ახლა. ნახეთ, ჩემ სუპერ სილამაზეა. უსუფთავესი ესეთი პატარა ქუჩებია. ყველაზე ნაყოფიერად დახარჯული 2 ევრო არის აი აქ ჩამოსვლა. თუ დააკვირდებით, თითქმის ყველა სახლის კართან ფერადი კერამიკული ფილაა. ეს წმინდა კატალინა ტომასია, სოფლის მფარველი. ადგილობრივებს სჯერათ, რომ ეს ფილები სახლს ბოროტი სულებისაგან იცავს. სხვათა შორის, ამ სოფელში თავად ბრედ პიტს აქვს ვილა, ხოლო მაიკლ დუგლას კულტურული ცენტრი აქვს გახსნილი. დამეთანხმებით, რომ თითოეული სახლი არის ულამაზესი, ასე რომ დათაგე შენი მეგობარი, ვისთან ერთადაც ამ ულამაზეს სოფელში დაისვენებდი. ესეთი ლამაზი ადგილები თუ გინდათ რომ იცოდეთ, უნდა გამოიწეროთ ჩემი გვერდი, რომ არ გამოგრჩეთ, იმიტომ რომ მე გასწავლებ ყველაფერს, სად როგორ განაირად მოხდეთ, ნახეთ რა სილამაზეა ჩემს უკან. ასე რომ გამოიწერეთ გვერდი. ჩემი აზრით, ეს არის ის ადგილი, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოს თითოეულმა ადამიანმა, ვინც პალმა დე მალიორკაზე მოხვდება, რადგან თვითონ პალმას ბევრად ჯობია ეს პატარა და კუსკუსა ქალაქი.